ალა მეგობრებო, ვაისაურ ვაის კინგდომზე ხართად, გავანდელ ვიდეოში მინდა ვისაუბრო ხვალი Little დღეზე, იმიტომ რომ ხვალ არის ისტორიული დღე ზოგადად Counter Strike-ის community-სთვის, ვინც არ იცოდით, გეტყვით რომ 1999 წლის 1 ივნისს ჩაეშვა ბეტაში პირველი ვერსია Counter Strike-ის. შესაბამისად ხვალ სრულდება ოფიციალურად 25 წელი მას შემდეგ, რაც Counter Strike-ი გამოვიდა. Counter Strike-ა 25 წელიწადში რამოდენიმე თაობა გაზარდა გეიმერების, შეაყვარა მილიონობით ადამიანს საკუთარი თავი და ამ ვიდეოში ჩვენ ვისაუბრებთ იმაზე, თუ რა შეიძლება შევაქტავოს Valve-მ ამ ძალიან დიდი თარიღისთვის. მიმოვიხილოთ ეს შესაძლო აპდეიტები და შესაძლო დიდი განახლებები ყოველდღიური დღისთვის, სპონსორის ინტეგრაციის შემდეგ, ერთად უყუროთ Skins Monkey-ის ინტეგრაციას და შევუდგეთ შემდეგ უკვე იმ ვარაუდების განხევას, რა შეიძლება მივიღოთ საჩუქრად ყოველდღიური დღისთვის. მეგობრებო, მინდა წარმოგიდგინოთ Skins Monkey-ის საიტი, სადაც შეგიძლიათ სარფიანოდ გადაცვალოთ თქვენთვის არასასურველი სკინების სასურველში. უბრალოდ აირჩიეთ სკინები თქვენ ინვენტარიდან და გადაცვალეთ ის შესაბამის ფასიან სკინში. თუკი თანხა გაკლია ტრეიდის შესასრულებლად, ჩემი პრომო კოდით ისარგებლეთ 35%-იანი ბონუსით თითოეულ დეპოზიტზე, ხოლო პირველ ტრეიდზე მიიღებთ $5-ამდე საჩუქარს. საიტს აქვს 24 საათიანი მხარდაჭერა, სადაც პირდაპირ მოგემსახურებიან ნებისმიერი პრობლემის მოსაგვარებლად. მინდა რომ აუცილებლად მიაქციოთ ყურადღება Skins Monkey-ს, იმიტომ რომ Skins Monkey მართლაც ერთ-ერთი საუკეთესო ადგილი არის იმისაც, რომ გაცვალოთ თქვენი სკინები, მობეზრებული სკინები, სხვა სკინებში შეიძინოთ ახალი სკინები, ძალიან მაგარი ბონუსები გელოდებათ თუ დარეგისტრირდებათ Skins Monkey-ს იმ ლინკით, რომელიც იქნება ვიდეოს აღწერაში, $5 პირველ 100 დოლარიან ტრეიდზე გაკუთნით საჩუქრად და ზევით, ნებისმიერ დეპოზიტზე უშუალოდ cash-ის გაკუთნით 35% ბონუსი და მოკლედ აქ სკინების ყიდვა ბევრად უფრო უგებიანი არის ვიდრე Steam-ზე. ახლა კი მეუბრუნდეთ ზოგადად დღევანდელი ვიდეოს აზრს და მინდა გითხრათ, რომ ამ ვიდეოსთვის სპეციალურად დავესესხები ერთ-ერთ ყველაზე გავლენიანი YouTuber-ის Counter Strike სფეროში Gabe Follower-ის ვიდეოს, რომელიც პრინციპში ინგლისურად მან დღეს დადო თავის main channel-ზე, ალბათ ცოტათი უფრო ადრე, მაგრამ ძალიან ბევრ რაღაც საინტერესო რაღაცაზე საუბრობს და მთელი ამ პერიოდის განმავლობაში რა ცვლილებებიც იყო ზოგადად Counter Strike-ის კოდში, რეები არის დამატებული თამაში შიგნით ისეთ რაღაცებს, რასაც ჩვენ ვერ ხედავთ და რა შეიძლება დაემატოს პოტენციურად ყოველდღიური დღისთვის, ან ზოგადად რავი ამ პერიოდისთვის, ამ ფირაში თუნდაც ამ 25 წლის იუბილესთვის თავაზობთ თავის ვარიანტებს და ერთად ვიმსჯელოთ იმაზე, თუ რა შეიძლება დაემატოს რეალურად. 1000 დღე არის გასული ბოლო ოპერაციის შემდეგ, რომელიც იყო ოპერაცია Riptide და 19-ში, როგორც უკვე გითხარით, სრულდება 25 წელი მას შემდეგ, რაც გამოვიდა პირველი ვერსია Counter Strike-ის. წინაზე 20 წლის რო გახდა Counter-ი, მაშინაც რა თქმა უნდა ძალიან დიდი თარიღი იყო და ალბათ უფრო მგრალიც ვიდრე 25 წელი, თუმცა ამ პერიოდისთვის მათ დაამატეს community-ს მიერ შექმნილი სკინები და სპეციალურად ძველი სკინები, რეტრო სკინები, ასე რომ ვთქვათ, დიდი განსაკუთრებული არაფერი არ ყოფილა მაშინ, მაგრამ იყო მაგ პერიოდში ოპერაცია და იყო ძალიან ბევრი ლიქები, ასე ვთქვათ, კოდში თამაშის, სადაც იმდენი რაღაც იყო დამატებული, რომ შესაძლოა ახლა გაუკეთონ ამ ყველაფერს რეალიზება. ძირითადად ხალხი ელოდება იმას, რომ შესაძლოა დაემატოს ოპერაცია, იმიტომ რომ ამისათვის მართლა ძალიან ბევრი ჩანამატი იყო კოდში გაკეთებული და ფაქტიურად ყველაფერი მზადა აქვს, უკვე წინასწარ ატვირთული რაღაც ფაილები თამაშის დახურულ ფაილებში, ისეთებში, რომელიც რომელთანაც სტომა ჩვენ არ გვაქვს, მაგრამ ისეთი ხალხი, როგორც Gabe Follower-ი არის, ნახულობენ ყველაფერს, ყველა ამ ჩანაწერს და შეუძლიათ ივარაუდონ და ნახონ და გატესტონ, ასე ვთქვათ, მათთვის ეს კოდები და იცოდნენ დაახლოებით მაინც რა ჩანაფიქრი აქვთ ჩვენს წარმოებლებს, Gabe-ს და მის გუნდს. არის ვარიანტები იმის, რომ დაემატოს რამოდენიმე ახალი მაპი, არის ვარიანტი, რომ დაემატოს რამოდენიმე ახალი მოუდი თამაში. არის ვარიანტი იმისა, რომ დაემატოს ეგრეთ წოდებული პეტი, ანუ რა შინაური ცხოველი. ძართული სათქმელია იმის, თუ კონკრეტულად რა შინაური ცხოველი იქნება ეს. არის ვარიანტი იმის, რომ უბრალოდ მარტო ახალი кейსი დაამატონ, ახალი სკინებით შეიძლება დაამატონ ბრელოკი იარაღებზე. ამაზე ძალიან დიდი ხნის წინ იყო საუბარი, 2017-ში კი გამოჩნდა პირველად კოდები თამაში ამის თაობაზე, მაგრამ რეალიზებული არ იყო ეს ყველაფერი. შესაძლოა ახალ კოლექციაში იყოს დამატებული ახალი ორპირიანი დანა, ეს Twin Blade-ი, რომელიც პირველად გამოჩნდა CS2-ის რელიზი როცა მივიღეთ.
და ძალიან დიდი ალბათობა იმის რომ ცოტა ხანში ეს ბლოკები მართლაც გამოჩდება, იმიტომ რომ ბოლო პერიოდში ძალიან ბევრი ჩანაწერი გამოჩნდა კოდში უკვე ამ ბლოკების შესახებ და დაემატა რაღაც ახალი კოდები, ისე რომ მაგ ბლოკს შეეძლოს რაღაც ფიზიკურად მოძრაობა, შეჯახება იარაღთან და ბუნებრივად, ასე ვთქვათ, ბუნებრივად ჩანდეს ეს ყველაფერი როგორ არ ჩამოკიდებული კოდების კი ჩანს იმის რო ვისი რა მოდელი ექნება ამ ბლოკებს და საკმაოდ საინტერესო 6 თუ 7 ვერსია აქვს. ქათმებსთან დაკავშირებით იყო ძალიან ბევრი ახალი ანიმაცია დამატებული და ძალიან დიდი ვარაუდია იმის რომ სწორედ ეს შინაური ცხოველი როგორიც გვეყოლება იქნება ქათამი და გვექნება მისი საშუალება იმის რომ დავაინსპექტოთ, რამდენად საჭირო არის ეგ არ ვიცი, მაგრამ დამატებული არის ესეთი რაღაცეები კოდში, რომ ამ ჩვენ მაშინაურმა ცხოველმა, რომელიც შეიძლება საერთოდ ძაღლი იყოს ან კატა ან რაღაც ეგეთი, ჩვენ შემოგხედოს, მეპირადად ეგეთი რაღაცები მაგრად კიდია, იქნება თუ არა ეგ პეტი და მეყოლება თუ არა რაღაც შინაური ცხოველი, რომლის კასტომიზაციაც შეგვეძლება თურმე, ესეთი რაღაცეები ჩანს ახლა კოდში, რომ შეიძლება გადავაკეთოთ ხოლმე ეგ ჩვენი პეტი და რაღაც ჩვენი სურვილისამებრ დავაკასტომაიზოთ და გვეყოლება ჩვენი რაღაც პირადი ცხოველი. ასევე შეგვეძლება ალბათ კასტომიზაცია, არის ამის შესაძლებლობა ყოველ შემთხვევაში თამაში იმისა, რომ გავაკეთოთ კასტომიზაცია ჩვენი პირადი აგენტის, შავაცვათ მათ სხვადასხვანაირი ტანსაცმელი, რაღაც ტანსაცმლის სხვადასხვა ვერსიები მივცეთ და ანუ ჩვენზე მორგებული, ასე ვთქვათ, აგენტი შევქმნათ ამის საშუალებასაც პრინციპში. იძლევა ის კოდები, რომლებიც არის თამაში ჩადებული, ოღონდ რამდენად დაემატება ეს ყველაფერი არ ვიცით, ეს პრინციპში კარგი ფიჩაა, მაგრამ უბრალო მოთამაშეებისთვის უფრო არ ამგონია, რომ ესეთი რაღაცები ტურნირებზე დაუშვან, იმიტომ რომ იქ რაღაც მოდელების გამოყენებაც კი არ არის დაშვებული, რადგანაც ზოგიერთი აგენტი ძალიან ცუდად ჩანს ზოგ სტექტურაზე და უპირატესობას გაძლევს რაღაც ვარიანტში. ძალიან დიდი საუბარი ქონდა Gay Followers ერთ-ერთ წინა ვიდეოში, დაახლოებით 1 წლის წინ გამოშვებულ ვიდეოში, სადაც იყო ნაჩვენები კოდები Half-Life-დან გამოტანილი, ჩვენი თმის ფიზიკის, ასე რომ ვთქვათ, იმისაც რომ ამ თმამ იმოძრაოს ჩვენი მოძრაობის შესაბამისად, ქარზე ქონდეს რაღაც რეაგირება და ძალიან ბევრ თამაში ეს კოდები რეალიზებულია, თუნდაც FIFA-ში, თუნდაც რაღაც როულ თამაშებში თმა მოძრაობს. მე ვერ ხვდები რამდენად საჭირო არის ეს counter-ში, იმიტომ რომ first person თამაში არის და ახლა FIFA-ში რო უყურებთ გამეორებაზე, ეგრე Joao Felix როგორ უშრიალებს თმა რაღაც Tomb Raider-ში, ეგ სხვა ამბავია და როდესაც მარტო იარაღს ხედავთ ხელში, რამდენად საჭირო არის ესეთ რაღაცა, არ ვიცი, მაგრამ დაუმატებია და იქნებ რაღაც ოპერაცია და იქნებ რაღაც სცენები რო უფრო რეალისტურად ჩანდეს. მაგისთვის არის ეს ყველაფერი დამატებული. ყოველ შემთხვევაში კოდში არის და რაღაცაში ხო უნდა მისცენ ამ ყველაფერს გამოყენება და იმდენად დიდი თარიღი გვახლოვდება, ახლა 25 წელი, რომ არის ვარაუდი, რომ შესაძლოა ეს ფუნქციაც კონდეს უკვე გამოყენებული შემდეგში. ჯერჯერობით ისა გაურკვეველია თუ რა და არენდერებს ამ ყველაფერს ვიდეო ბარათი, პროცესორი თუ სხვა, მაგრამ ნუ პირადად ჩემთვის ეს მართლაც უმნიშვნელო რაღაც არის. ამაზე რასაც ახლა ხედავთ ეკრანებზე ის რომ ჩვენი პირი მოძრაობდეს, ასე ვთქვათ, აგენტის მაშინ როდესაც ჩვენ დავაჭერთ მიკროფონს და თან მიმსგავსებული იყოს იმაზე რასაც ვლაპარაკობთ, ესეთი კოდის ყოფილი თამაში ჩადებული, მაგრამ რეალიზებული არ არის ჯერჯერობით. ეგ არ იქნება პრინციპში ცუდი, ნუ წარმოიდგინეთ გახარც პაუზე, რაღაც ტაქტიკას იძახის, რომ მაგალითად მოდით ბიჭებო ახლა ეგო გავაკეთოთ და რაღაც პალასი და გადმოხვდეთ და მე თქვენ გაგიფლეშებ და ამ დროს თქვენი პერსონაჟი რო პირს ამოძრავებდეს, პრინციპში არ იქნება ცუდი, მაგრამ counter-ს ამდენად ჭირდება კიდევ ერთხელ ძახი კიბერსპორტულ თამაშს ესეთი რაღაცეები, არ ვიცი. შესაძლოა ესეც კი მივიღოთ. ამის გარდა კიდევ ძალიან ბევრი ჩანაწერები იყო კოდში და რეალური რაც არის ჩემი აზრით, იქნება ის რომ დაემატება, შესაძლოა დაემატოს ახალი кейსი, ანუ გვექნება ახალი кейსი ახალი იმ Twin Blade დანით, რომელიც ამდენი ხანია უკვე თამაში არის, ის CS:GO-ში მეორე დანა შესაძლოა იყოს. შესაძლოა დაემატოს ჩემი პირადი აზრით რამოდენიმე მაპი, ოღონდ community-ს მიერ შექმნილი მაპი.
და ძალიან დიდი ბენგი იქნება თუ დაევადება ოპერაცია, იმიტომ რომ ოპერაცია ზოგადად მოვლენა არის კაუნტერში, მართლაც 1000 დღე არის უკვე გასული, თითქმის 3 წელი. მას შემდეგ რაც ოპერაცია არ ქონია თამაში და შესაძლოა დაამატონ ოპერაცია, მით უმეტეს რომ ამისათვის მართლაც ძალიან ბევრი რაღაცა აქვს და ოპერაცია წესი და რიგი თუ გამოვიდა CS:GO-ში პირველი უნდა იყოს ბევრად უფრო მაგარი ვიდრე იყო წინა ოპერაციები CS:GO-ში, იმიტომ რომ ნუ Source-ის engine უფრო ბევრი დახვეწილი ფუნქციების გამოყენების საშუალებას გვაძლევს, ზოგადად თამაში და ბევრად უფრო საინტერესო სცენარები შეიძლება ჰქონდეს უშუალო ოპერაციას და არა უბრალოდ იმის მისიები, რომ შედიდე მარცხზე მოკალი 10 კაცი მენჩესტერი, ხო? და ამის გულისთვის რომ აიღო რაღაც მისია და გადახვიდე შემდეგზე, ექნებათ იმის საშუალება ალბათ, აი ამ ახალ ძრავზე, რომ ახალი რაღაცეებიც დაამატო. არ ვიცი მოკლედ რა. ესეთი რაღაცეები არის თამაში დამატებული და ეს არის ყველაფერი, რაც ახლა ვისაუბრეთ ვარაუდის დონეზე. უბრალოდ ხვალ იმდენად დიდი თარიღია, რომ მთელი უცხოური YouTube-ი ფორსირებს ამ თემას, რომ შესაძლოა ხვალისთვის რაღაც დიდი განახლება გამოვიდეს. ხვალისთვის რა, ალბათ ამაღამ თუ რაღაცა მოხდა, იმისაც რომ 19-ში უკვე ან ხვალღამე და ზეგისთვის, როდესაც 25 წელი შეუსრულდება ზოგადად Counter-Strike-ის ისტორიას, მოგცენ რაღაც დიდი განახლება. რა იქნება ეს კონკრეტულად? რა თქმა უნდა, არავინ არ იცის. საერთოდ გამორიცხული არ არის, საერთოდ არც არაფერი არ იყოს დამატებული. და უბრალოდ გაატარონ ეგ მომენტი ყოველ შემთხვევაში ამ კვირაში და შემდეგ გამოუშვან შემდეგი პერიოდისთვის, იმიტომ რომ რეალურად 1 ივნისს გამოვიდა Counter-Strike ბეტა ვერსიაში და საყოველთაო ვერსიაში გაეშვა ნოემბრის თვეში, ნოემბრამდე კიდე საკმაოდ დიდი დრო არის დარჩენილი და შესაძლოა თავი გაემართლონ, იმით რომ მე ნოემბერში გამოუშვებ რაღაც ახალ განახლებას. უბრალოდ кейსი ყველა საწყობს იმათვისაც და ამ მოთამაშეებისთვისაც, skin trader-ებისთვისაც, ყველასთვის აბსოლუტურად ეგ არის მოულენა, მაგრამ გონია რომ кейსი ახლახან იყო ახალი და თალმეთმოდეს იმ кейს რაღაც ფუნქცია რო დაამატა skin-ების ქირაობის кейსი ნაკლებად სავარაუდოა, ოპერაცია კარგი იქნებოდა, მაგრამ შრომატევადი პროცესია და არ ვიცი რამდენად მზად არიან ამისათვის. მაპები შეიძლება, ან უბრალოდ რაღაც ახალი community skin-ები და რაღაც კოლექციის შემოღება არის შესაძლებელი, მოკლედ არ ვიცი. მაინტერესებს თქვენი აზრიც, მიღებული ინფორმაციიდან გამომდინარე, როგორ ფიქრობთ, იქნება თუ არა საერთოდ რამე განახლება და თუ იქნება, რა იქნება თქვენი აზრით და თან პლუს ამას რას ისურვებდით თქვენ? მე როგორც კომპეტიტივ თამაშის მოყვარული, ეგეთი სტილის მოყვარულს მიეკუთვნებ მე პირადად Counter-Strike-ის, როგორც კიბერსპორტული განხრით უყურებ ამ თამაშს და ჩვენთვის მნიშვნელოვანი არის უკეთესი FPS-ი, უკეთესი ოპტიმიზაცია, anti-cheat-ი, სერვერები აღმოსავლეთ ევროპაში ან სადმე ისეთ ადგილას, რომელიც უფრო ახლოს იქნება ჩვენთან და უფრო დავალი პინგით რო შეგვეძლოს თამაში და არა მაინც და მაინც საქართველოსა და გერმანიის სერვერზე, ცოტა უპირატესობა რომ მოაკლდეთ ასე ვთქვათ ევროპელ მოთამაშეებს ჩვენთან მიმართებაში, როდესაც ვთამაშებ ახლა რაღაც გერმანიას და 5 პინგი აქვს და მე აქეთ ქართული ინტერნეტით 80 პინგი მაქვს, 20% ლოსი, ცოტა რთულია მათთვის კონკურენციის გაწევა. მე პირადად ესეთი აპდეიტების მოლოდინში ვარ, მაგრამ რეალურად ალბათ მივიღებ რაღაც ან ახალ სკინების кейს, ან ახალ რაღაც community-ის მიერ შექმნილ maps, რომელიც არაკომპეტიტივ რეჟიმში იქნება და ალბათ ერთხელ ვიდეოს გადასაღებად შეიძლება შევიდე და მეტი აღარ ვითამაშო, ან რაღაც ბრელოქს იარაღზე, ან გვერდზე რა გამომეკიდება ჩემს მიერ кастоმიზირებული რაღაც, რა ვიცი, შავი ქათამი. ან რაფერსაც მიცემ თქვენ თვითონ. არ ვიცი, მოკლედ, მინდა რომ იაქტიუროთ კომენტარებში და აუცილებლად დაწეროთ თქვენი აზრი. იქნება თუ არა რამე, რა იქნება და რას ისურვებდით. დაუსვით აიქე უცხოთ ამ ვიდეოს თუ მოგეწონათ, ახ თუ არ გაქვთ გამოწერილი გამოიწერეთ, მიზანია რომ თვის ბოლომდე ავიდეთ 6000 გამოწერზე. თუ რა თქმა უნდა მოახერხეთ ამ ყველაფერს და ავით, არ ვიცი, შემდეგ სიახლეებს. მე მოვალ ვიდეო და გემშვიდობით, თქვენთან ყოლა ისა, აბა ჰეთ, აბა.